Milanis modis kvereuli dasrulda. Italielma dizaynerma Giorgio Armani modis moqorlebs akhali kolektsia shestavaza. Modis sakhma chvenebit 6-dghiani kvereuli dasrula. Milanshi modis kvereuli 1958 წლიდან იმართება. Ყოველწლიურად მოდის დიდი სახლები 4 ქალაქში იკრიბებიან. ნიუ-იორკი, ლონდონი, მილანი და ბოლოს პარიზი. Სწორედ ასეთი თანმიმდევრობით ყოველწლიურად მოდის ინდუსტრია მსოფლიოს ახალ კოლექციებსა და ტენდენციებს აცნობს. ოთხმოცდაორი წლის დიზაინერის კოლექციაში წელს წითელი ფერი ჭარბობს. არმანი წელს იასამნისფერი, სტაფილოსფერი, მწვანე და ლურჯი ფერები გამოიყენა. შემოდგომა ზამთარი წელს ხავერდისა და აბრეშუმის დეტალებით არის გაფორმებული. დიზაინერმა აქსესუარებს სეზონზე არანაკლები დრო დაუთმო. არმანიმ წელს მოდის მოყვარულების საკუთარი კოლექციით ნამდვილად გააკვირვა. დიზაინერმა ნაქსოვის სამოსი ცხოველების გამოსახულებით გააფორმა. მოდელები პოდიუმზე ბეწვის ჩანთებითა და პატარა ქუდებით გამოდიოდნენ. წელს დიზაინერმა უარი თქვა მაღალქუსლიან ფეხსაცმელებზეც და კოლექცია მთლიანად მოსახერხებელი და ყოველდღიური გახადა. Armani კომპანია 1975 წელს დაარსა. 2001 წელს კი იტალიის ყველაზე წარმატებული დიზაინერის ტიტული მოიპოვა. დიზაინერი წელსაც საკუთარი სტილის ერთგული დარჩა. მისი ხელწერა გეომეტრიულ სამოსში განსაკუთრებულად იგრძნობოდა. მილანის შემდეგ მოდის კვირეული პარიზში გადაინაცვლებს.